2022 ორი 2023 სასწავლო წლის კურს დამთავრებულებისთვის 19 მაისს ბოლოს არი დაირეკა და ისინი ცხოვრების ახალ ეტაპზე გადავიდნენ. ახალი გამოწვევებით და პერსპექტივებით ყველა ჩვენგანისთვის ეს დღე დაუვიწყარია. მშობლიურ სკოლასთან განშორება წარწერებით აჭრელებული თეთრი პერანგები, სავსე დარბაზები და ბედნიერი მოსწავლეები. ფოთში სკოლის დამთავრება მოსწავლეებმა სხვადასხვა ღონისძიებებით აღნიშნეს. პარასკევს 19 მაისს საქართველოს მასშტაბით დასრულდა 2022-23 სასწავლო წელი მეთორმეტე კლასელებისათვის, მათ შორის ჩვენი ქალაქის 11 საჯარო და 3 კერძო სკოლის 482-მა მეთორმეტე კლასელმა დაასრულა სასწავლო წელი. სკოლების ჩატარდა ბოლო ზარის ღონისძიება. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა მეთორმეტე კლასელს მიულოცო სკოლის დამთავრება, წარმატებული და მშვიდობიანი მომავალი უსურვოთ. სულ ცოტა ხანში დაიწყებათ მათ ძალიან მნიშვნელოვანი დღეები, ეს იქნება ერთიანი ეროვნული გამოცდები. მე თითოეულ კურს დამთავრებულს ულოცავ დღევანდელ დღეს და ამასთან წარმატებას უსრულებ ერთიანი ეროვნული გამოცდებზე და სწორი პროფესიული არჩევანის გაკეთებას, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისა და მთლიანად ჩვენი ქალაქისათვის. აღსანიშნავია, რომ ფოთში ბოლო ზარი 482 მოსწავლისთვის დაირეკა.